იწყებდე მას ვეცერტილების რეაბილიტაციას 14 ბავში ან ამ საკითხების საუბრო ზოგადად რა პრობლემები აქვს ბავშვს ზოგადად გარდა ამისა ანუ ქალაქში არსებულ სიტუაციაზე ვისაუბრეთ ზოგადად ანუ მათ გარკვეული რაღაც აზრები აქვთ ბახთან მიმართებაში შეიძლება რაღაც საკითხთან მიმართებაში შეჯერება მოხდეს კარგია ის რომ ანუ აქტიურად არიან მშობლები ჩართული ყოველდღურ ანუ ბაღის ცხოვრებაში და ჩვენც ანუ მაქსიმალურად შევეცდებით იმას რომ ანუ ბაღების როგორც ანუ ერთ-ერთი გამოკვეთილი სფერო მაქსიმალურად ყურადღება მიაქციო. ძალიან საინტერესო შეხვედრა ჩატარდა დღეს ნომერ 1 ბაღში. დღეს ჩვენთან სტუმრად იყო ქალაქის მერი ბატონი დავით ჩიქია და გაერთიანების ხელმძღვანელი ბატონი გიორგი მაღალპერიძე. დადგა ის საკითხები, რომელიც ამსებობს ბაღს, მის მშობლებს აწუხებდა. ძალიან მოხარული ვარ, რომ ბევრი საკითხი აქვე გადაიჭრა და მე იმედი მაქვს ის საკითხები, რომელსაც დრო ჭირდება, ძალიან მოკლე დღეში გადაიჭრა.